ისევ დაბრუნდეთ ცოტა ჩუმად. კარგი. ცოტა ჩუმად დაბალტონებობაში, იმიტომ რომ ჩვენი პატარა არ გავაღვიძოთ, იმიტომ რომ მოвахერხეთ და ძლივს ესე იგი მშვიდად დავაწინეთ და ზუსტად ამაზე უნდა ვისაუბროთ, ალბათ თქვენს დამეთანხმებით რომ 7 წელი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი პატარების ჯანმრთელობის და სწორედ განვითარებისთვის, თუმცა განსაკუთრებულად საყურადღებოა საფრთხილო ჩვილობის ასაკია, სანამ ბავშვი ვერ ახერხებს დამოუკიდებლად გადაბრუნდეს და ძილისთვის პოზა შეიცვალოს, ასე ვთქვა. აი როგორ პოზაში ჯობს ბავშვის დაძინება და რატომ რა ასაკიდან შეგვიძლია რომ ის მოვასვენოთ მუცელზე, როგორ უნდა შევარჩიოთ სწორად მათვის საჭირო თეთრეული და შეიძლება თუ არა ბავშვისთვის, შეიძლება თუ არა ბავშვის თავის ქალის ფორმა, თუ ის ყოველთვის ერთსა და იმავე პოზაში დაიძინებს, სწორედ აი ამაზე ვისაუბრებთ პედიატრთან ანა მაღრაძესთან ერთად, რომელიც უკვე ადგილზეა. დიდი მადლობა რომ მოხვდით ჩვენთან და აი ამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე მოგვიწევს საუბარი, იმიტომ რომ ხო ბუნებრივია ბევრი კითხვა ჩნდება. ჩვილობისას როგორ ჯობია? პირველ რიგში გვაინტერესებს რჩევები და მეორე მაინტერესებს კიდე ასევე სხვადასხვა რაღაცები ის რაც ბავშვის ძილს უკავშირდება. ჩვილობისას ვიცით რომ ზოგადად ბავშვისთვის ძილი ყველაზე მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა ყובה. შესაბამისად ძილის პოზებთან დაკავშირებით ეს მუდმივად არის ესეთი კლევის და საგანია, მაგრამ მაინც საბოლოოდ ამ ეტაპზე შეჯერებული ვართ რომ ბავშვისთვის ყველაზე უსაფრთხო არის მაინც ზურგზე ძილი, როდესაც ბავშვი წევს ზურგზე, აუცილებლად მატრასი უნდა იყოს მყარი, ანუ არ გულისხმობ რომ ძალიან მყარი, მაგრამ არ უნდა იყოს ესეთი ფუმფულა ქვეშა საგებელი, ესე ვთქვათ. მხოლოდ მატრასი საკმარისია და არასოდეს არ ვიყენებთ ბალიშს ბავშვებთან. ამ შემთხვევაში ესე იგი ავაცალოთ ბალიში ამოვიღოთ და ნუ ბავში როგორც ვთქვით, აუცილებლად წევს ზურგზე და თავი უნდა იყოს ქვეშ, ხო? ნებისმიერ შემთხვევაში ბალიში 7 წელიწადის თითქოს რაღაც ითვლება რომ აუცილებელი ატრიბუტია, მაგრამ რადგან აი ჩვილობის ასაკიდან ასე ვთქვათ ამოღებულია ეს ატრიბუტი, როდიდან შემოდის მაშინ ეს რომ გვიწრათ? ზოგადად მოზრდილ ასაკში და ზრდასრულ ასაკში არ არის ბალიშის გამოყენება აუცილებელი, ანუ მატრასი სასურველი იყოს ორთოპედიული და ადამიანიც მისი ხერხებლის ფიზიოლოგიური ფორმიდან გამომდინარე სასურველია იწვეს სწორ ზედაპირზე. თუ ზურგზე წევს თავი აუცილებლად სასურველია რომ ბავშვებს გულისხმობ ახლა უკვე ამ ეტაპზე თავი აუცილებლად სასურველია ქონდეს გვერდით და ვაკეთებთ ვინაიდან მცირე ასაკის ბავშვებს და განსაკუთრებით ერთ თვემდე ასაკში არ შეუძლია ახალშობილს თვითონ შეიცვალოს პოზა, ამიტომ თავი აუცილებლად უნდა უნაცვლოთ თავის მდებარეობა. რაშუალედით დაახლოებით. ანუ თავი ხან მარცხენა, ხან მარჯვენა გვერდზე. შეგვიძლია ერთი ძილი, თქვათ ეძინოს მარცხენა გვერდზე, ან მეორე ძილი. აი არსებობს მოსაზრება, ხო? ძილის მომენტში შეგიძლიათ ძილის ერთი ძილის ფაზაშიც კი შეცვალოთ. ან აი ხშირად მშობლებს აქვთ ხოლმე შიში და ალბათ ჩვენს გქონია რომ აი არ შეიცვალოს ბავშვის თავის ქალას ფორმა. ხშირად შეუცვალოთ მას თავის მდებარეობა და ასე შემდეგ. აი ეს რამდენად არის რეალობასთან ახლოს? ეს რეალურია, ვინაიდან ახალშობილებს სანამ მოხდება გაძვალების, ანუ თავის ქალას ძვლების, ესე ვთქვათ, ბოლომდე შესახსრება, იქამდე არის თავის ქალის ფორმა, ესე ვთქვათ, დრეკადი და ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ ეს ფორმა თუნდაც ბავშვებს, რომელთაც აქვთ შეცვლილი თავის ქალას ფორმა, შემოცვალოთ, ანუ ესე ვთქვათ, ანუ ეს შესაბამისად ეს მითი არ არის, ეს რეალობა, ამიტომაც ვანაცვლებთ ზუსტად. არჩილ აკურდებოდი ინტენსიურად ამამდე. რა თქმა უნდა, ეგ გამორჩებოდა ხელი და ანუ გარდა იმისა, რომ თავის ქალას ფორმა შეიძლება შეიცვალოს მუდმივად ერთ პოზაში წოლის დროს, ასევე შეიძლება განვითარდეს კისერ მრუდობა, ანუ როდესაც ბავშვს რჩება მუდმივად ერთ პოზაში, თავი იმ პოზაში, რა პოზაშიც მუდმივად ძინავს. ხშირად კისერ მრუდობა თანდაყოლილი შეიძლება იყოს, როდესაც საშულოსნოში ერთ და იგივე პოზაში მუდმივად დიდი ხნის განმავლობაში არის ბავშვი, თუმცა ესეც გამოსწორებადია და ზუსტად იგივე მეთოდით ხდება ამის გამოსწორება. მაინტერესებს მატრასი ასევე. აი ნახეთ ჩვენ რო გამოვიყვანეთ სანი გარკვეული პერიოდი ცოტა დახრილ მდგომარეობაში ეძინა ბავშვს. თუ ბავშვს ჰქონდა რეფლუქსის პრობლემა. ჰქონდა რეფლუქსის პრობლემა, თუმცა სანამ ჩვენ მივხვდებოდით რაში იყო საქმე, ბუნებრივია ეს იწვევს რაღაცნაირ
ხელვას, მერე სირბილს იმაზე, რომ მატრასის ფორმა იყოს უკვე ისეთი, რომ საწოლი არ ავაყინო წიგნების. ხო, ეს ფორმები როგორ უნდა შევარჩიოთ? მატრასი უნდა იყოს ორთოპედიული და უნდა იყოს განსაზღვრული კონკრეტული ასაკის ბავშვისთვის, ხო? შესაბამისად, როგორც ვთქვით, არ უნდა იყოს ძალიან რბილი, რომ ის ბავშვი ჩაეფლოს, ესე ვთქვათ, ამ ქვეშ, ანუ საგებელში, ისქვია. არ არის სასურველი ლეიბების, ზეწრების გამოყენება, ანუ ზეწარით სასურველია იყოს მჭიდროდ გადაკრული აი ამ მატრასზე, ვინაიდან ბავშვი როდესაც მერე უკვე იწყებს აქტიურ მოძრაობას, შეიძლება მოხდეს. არ გაიხვეს. ხო, აი გაიხვეს თუ გაიხვართოს აი ამ ზეწარში, ან ზემოდან გადასაფარებელი საბანიც არ უნდა იყოს ძალიან თბილი, რომ არ მოხდეს ბავშვის გადახურება, ვინაიდან თერმორეგულაცია ბავშვებში ვიცით, რომ არ არის სრულყოფილი ჩამოყალიბებული, ისინი ვერ აკონტროლებენ საკუთარი სხეულის ტემპერატურას და შესაბამისად ჩვენ ვახდენთ გავლენას ბავშვის სხეულის ტემპერატურაზე, შესაბამისად აი ამ ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რადგან თეთრეული და ზეწარი ვახსენეთ, ალბათ აქაც გარკვეული ხრიკები არსებობს, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ იცოდნენ მშობლებმა, ხო? მისი მოხმარების წესებთან დაკავშირებითაც. აი არის რამე, რაც განსაკუთრებულად უნდა გაითვალისწინონ მისი არჩევის და შერჩევის მომენტში. რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა იყოს ეს ყველა ნივთი, რასაც ვიყენებთ ბავშვთან ძილის დროს, ჰიპოალერგიული, არ უნდა იყოს მატყლის, ცხვრის, ანუ ბეწვის გადამზადებული, რაც უფრო მეტად ალერგიულია, ან ბამბის ქსოვილისგან, რომელიც ძალიან მეტად, ვთქვათ, იკრებს სითბოს. სასურველია იყოს ჰიპოალერგიული, სპეციალური მასალისგან დამზადებული, რომელიც ნაკლებად გამოიწვევს ბავშვებთან ალერგიას და უნდა იყოს შესაბამისი სისქის, რომ არ მოხდეს, როგორც ვთქვით, ბავშვის გადახურება. კი ბატონო, იცით რა მაინტერესებს კიდე ვიზუალურად? აი ეს ბამპერები ახლა, რომლებიც ყველა საწოლს ალამაზებს. Ну, визуально ძალიან მომწონს, როდესაც ბავშვის საწოლი არის ესე შეფუთული, მელამაზება, მაგრამ ძალიან ბევრი კითხვა ჩნდება ასე დროს, იმიტომ რომ არ აქვს კარგი გამოხმაურება, ანუ მაინც საფრთხე შემცველია. როგორ უნდა მოგვცეთ ასე დროს? ისიც არის, პირველ რიგში საფრთხის შემცველია, იმიტომ რომ თქვენ ვერ, თუ ეს ოთხივე მხრიდან ფარავს ბავშვის საწოლს, თქვენ ვიზუალურად ვეღარ ხედავთ ახალ ბავშვს. კი ბატონო, ბავშვი რა მდგომარეობაშია? დიახ, ანუ ამიტომ უნდა მიხვიდეთ სპეციალურად, ჩაიხედოთ საწოლს და შეება ხშირად ვერ მოახერხოთ, შესაბამისად ვიზუალური კუთხით. მეორე ეს არის, როდესაც ბავშვი უკვე იწყებს ხოხვას, მოძრაობას, შეიძლება მოხდეს ამ მატრასის ჩამოგლეჯვა. ვინაიდან ვიცით, რომ ბავშვები უკვე ყველაფერს ეჭიდებიან და ცდილობენ, რომ თავისკენ მიიზიდონ, შესაბამისად იგივე მექანიზმი, როგორც ვთქვით, ზეწარზე თუ ზედმეტად დიდი ზომის საბანზე, შეიძლება მოხდეს გადახვევა აი ამ ბამპერებში. შეიძლება ითქვას, რომ ამოვიღოთ მაინც, ხო, საერთოდ მაინც საყურადღებოა, შეიძლება იყოს. ერთი შეიძლება იყოს ესეც. გავაკეთოთ, შეგვიძლია თავისუფლად, არაფერს საჭიროება არ არის, სწორად შერჩეული თუ ბავშვის თვითონ ეს. აი ახლა მაყურებელი ხედავს ზუსტად იმ კადრებს, სადაც საუბარია ეგრეთ წოდებულ ბამპერებზე და რატომ შეგვიძლია რომ გავაკროთ, ასე ვთქვა, ჩვენ დღეს ეს რიგიდან. იგივე ზეწართან მიმართებაში რა საფრთხეები არსებობს? დიახ, ამიტომ ზეწარიც უნდა იყოს შესაბამისი სისქის, რომ ესე ადვილად არ გაეხვის ბავშვი აი ამ ზეწარში და ასევე უნდა იყოს შედარებით მცირე ზომის, ანუ დიდი ზომის. აი რასაც უყურებ ძალიან მეშინია. დიახ, რასაც უყურებ ძალიან მეშინია. დიახ. ну ის ვიცით ყველამ, რომ ბავშვი მარტო, ხო, ну ყურადღება საჭირო არის, რა თქმა უნდა, უნდა დავტოვოთ, მაგრამ გარდა ამისა შეიძლება იმიტომ ჰაერი არ იყოს, ხო, ну იმდენად რაღაცა მოქცეულია უკვე ამ ზეწარში. ძალიან ბევრი ნივთია ბავშვის საწოლში, აქ რა არის? ხო, აი აქ გავაკეთოთ, ხო, გამოხშილო, აი რა არის აქ ზედმეტი? აი აქ ხელა ფაქტიურად აი სათამაშოები, რბილი სათამაშოები, რომლებიც გარდა იმისა, რომ აი საფრთხის შემცველია, იმიტომ რომ შეიძლება ვთქვათ, დაი დაფაროს სასუნთქი გზები. ამოვაცალეთ სათამაშოები. რა თქმა უნდა, მტრის ბუგი ერთ-ერთი ალერგენია. კი ბატონო, იმიტომ რომ ეს საკუთარი რომელიც საერთოდ არის. ჩვენ თავზე გვაქვს გამოცდილ. ბალიში ამოვიღეთ. ჩვენ ვერ ხედავ რა ნივთებია. ბალიში ზეწარია, არა ერთი თან, რასაც უყურებ. როგორ ჩანს, გადასაფარებელი პლედია, ყოველ შემთხვევაში ასე მგონია, რომ პლედია, ისალკე გარდა ზეწარისა პლედი, ბალიში ძაღლი და რამოდენიმე ცალია, კიდე იქ ნიკაკა არის კიდე. ხო, ანუ ფაქტიურად ყველაფერი ზედმეტია. აქ სრულიად საკმარისი. ეს არის საწოლ მანეში. აქ სრულიად საკმარისი იქნებოდა ერთი საბანი ან პლედი, მცირე ზომის, რომელიც ბავშვი
ბავშვის სხეულს ფარავს, საკმარისია სრულიად. აი ასეთ გადახვევას ფიზიკურად ვერ შეძლებს. ვერ მოახერხებდა ფიზიკურად, კი ბატონო. Ну ალბათ ეს კადრები ყველაზე კარგად მეტყველებს, რატომ შევარჩიათ ეს თემა და განსაკუთრებით რატო ვაკეთებთ იგივე თეთრეულთან დაკავშირებით აქცენტებს პლეთთან, ბამპერებთან და ასე შემდეგ. აუცილებლად უნდა გითხოთ, ანა კიდევ ერთ პოზასთან დაკავშირებით, რომელზეც არ გავამახვილეთ ყურადღება, ბუნებრივია, ვიდრე ჩვენი შვილები გარკვეულ უნარებს გამოიმუშავებენ, რომ თავად შეძლონ გადატრიალება და სასურველი პოზის შერჩევა მშვიდი ძილისთვის. ჩვენ ვართ ხო ამის ინიციატორები, მაგრამ აი რა ხდება ხოლმე მაშინ, როდესაც შობლები შვილებს აწვენენ მუცელზე? რა ეტაპიდან შეიძლება რომ ეს პოზა შევურჩიოთ და რისთვის არის კარგი? ძილის პოზები, როგორც ზურგზე წოლა, ანუ სასურველი, ოღონდ ეს არის ხანგრძლივი ძილის პერიოდში და იმას აკამდე, სანამ ბავშვს თვითონ შეუძლია გადაბრუნება, ხო? ანუ თვითონ შეიცვლის პოზას. მუცელზე წოლას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და აუცილებელია ბავშვის განვითარებისთვის. გარდა იმისა, რომ უჭნაწლავის ტრაქტის ფუნქცია უფრო აქტიურდება მუცელზე წოლის დროს, იგივე მეტეორიზმისგან, შებერილობისგან იცავს ბავშვს, ამის გარდა ძალიან კარგად ვითარდება ზურგის ისრის და მუცლის კუნთები. შესაბამისად, ეს პოზა თავიდანვე დაბადების შემდეგ უკვე შეგვიძლია გამოვიყენოთ ბავშვთან, ოღონდ სასურველია, როგორც ვთქვით, იმას აკამდე, სანამ ბავშვს შეუძლია უკვე პოზის შეცვლა, ჩვენც ვიყოთ ბავშვთან ერთად. თუნდაც ეძინოს მუცელზე, ოღონდ თქვენც იყავით იქვე. ხო, დიახ, რათა არ მოხდეს რეფლუქსი, ანუ ამოქაფების დროს ასპირაცია, ანუ გადაცდენა ამოქაფებული მასების ყველაზე საყურადღებო. მე მესმის, რომ ხა ყველა მშობელი ბუნებრივია, ზრუნავს საკუთარ შულზე, უნდა რომ 24 საათიან რეჟიმში ყურადღების ქვეშ ყავდეს, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც არის ხო რაღაც მომენტები, როდესაც შეიძლება ჩვენი ყურადღება ცოტათი მობადუნოთ. ან ადამიანები, ხო, ან ეს არავის არ გვიკვირს, იმიტომ რომ არ ჩვენც ბუნებრივი ადამიანები ვართ, მაგრამ აი მაინც რა ასაკია განსაკუთრებულად საყურადღებო საფრთხილო? საყურადღებოა, ნუ რა თქმა უნდა, ჩვილობის ასაკი არის თქვენდე ასაკი. ორი თვის ასაკის ბავშვს უკვე არა შეუძლია კისრის დაფიქსირება და თავის მოძრაობა, ამიტომ უკვე ორი თვიდან, რა თქმა უნდა, ჩვენ უფრო თავისუფლდებით ამ დაძაბულობისგან და გარდა იმისა, რომ თქვა ბავშვს შეუძლია აქტიურად კისრის დაჭერა, უკვე მშობელიც ხვდება მისი შვილის შესაძლებლობებს, ესე ვთქვა, და ამიტომ უფრო ზუსტად იცის, თქვა, რა პერიოდით დატოვოს მუცელზე წოლის დროს, თუმცა დღის განმავლობაში როგორც ვთქვით, ეს მუცელზე წოლის პერიოდი უნდა იყოს განსაზღვრული და აუცილებელია. ბავშვი, რომელიც მუდმივად ზურგზე წევს, მისი მოტორული განვითარება უფრო შეფერხებულია ვიდრე იმ ბავშვების, რომლებიც მუცელზე წავიდნენ. და კიდევ ერთი კითხვა, აი ეს კითხვა მეც ასევე გვერდით ყოფდა ხოლმე, როგორც მშობელს. როგორ? ანუ გარდა მუცელზე და ზურგზე წავლისა, ბავშვები შეგვიძლია დავაწინოთ გვერდზეც, ოღონდ აქაც რა გარკვეული უპირატესობები არის? იცით რა არის? Ну, აქაც იგივე, ვთქვათ, კოლიკები, შებერილობები, ვისაც აწუხებს და ესეთი ბავშვებისთვის, თუმცა აქაც რა თქმა უნდა, მშობლის მეთვალყურეობის ქვეშ, ვინაიდან გვერდზე წავლისა შემოულოდნელად გადმობრუნდეს, ხო, ახალშობილი და ის როგორც ვთქვით, ვერ შეიცვლის პოზას და ამიტომ მშობელი მაინც შეგვიძლია დავაწინოთ გვერდზე, ოღონდ არა ხანგრძლივად, ხო? ვინაიდან ამ დროს მენჯბარძაყის სახსარზე ცოტა დატვირთვა იზრდება, თუმცა მაინც შეგვიძლია დავაწყო. და რამდენად არის თქვენი აზრით მიზანშეწონილი, რომ ჩვენი პატარები ღამის განმავლობაში ჩვენს გვერდით იწვნენ და მათ საერთოდეთ ჩვენ საწოლში დიახ, ჩვენს გვერდით და არა მათთვის განკუთვნილ სპეციალურ საწოლში? აქაც არის აზრთა სხვადასხვაობა, ანუ არის მონაცემები, რომლებიც აღიარებენ, რომ თქვა შვილი უნდა იყოს მშობელთან და მე ვთვლი, რომ უნდა იყოს მშობელთან, ვინაიდან ეს არის მისთვის ფიზიოლოგიური, ცხრათვე იყო დედის ორგანიზმში და უცებ წყდება და ხდება ამ ქაოსურ გარესამყაროში, თუმცა ზუსტად აი გარკვეული რისკების გამო, თუნდაც იმიტომ რომ დედაც ადამიანია, დაღლილია, ძუძუს ბუნებრივი კვების პერიოდში, განსაკუთრებით ძუძუს წოვის დროს შეიძლება ჩაეძინოს და მოხდეს ბავშვის სასუნთქი გზების დახშობა, ან თუნდაც ძილის მომენტში გადაბრუნდეს უხერხულად, ისე რომ თქვა, დააზიანოს ახალშობილი. აი ამ თეორიის, მაგრამ თავის საწოლში სასურველი
პირველი, ამიტომ იყოს დედასთან ახლოს, თუნდაც მშობლებს ვეუბნებით, რომ ახლოს დადგით საწოლი, ოღონდ ბავშვს ეძინოს ცალკე. მაგრამ ეს იმდენად შეუცვლელი მომენტებია, რომ ხანდახან ამაზე მშობლები უარს ვერ ვამბობთ ხოლმე. ეს აქტუალური არ არის, ამიტომ ვამბობ. აი რაღაცა საოცარი მომენტებია, მართლა დაუვიწყარი და აი თუ გინდა რომ ეს ახლოს ყავდეს. ბუნებრივია ეს დეტალები გვავიწყდება ხოლმე შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ მოსვლისთვის, კარგი რჩევებისთვის. როგორც ვთქვით, ესე იგი, რაც უფრო ცარიელი იქნება ბავშვის საწოლი, ჯობია. თუ მაინც და მაინც მოგწონს ის სილამაზე, ბამპირებს რომ ეძახით. მოდი ისე ბავშვს რა მომიყვანთ, მე დავამაგროთ ხოლმე ბავშვთან. მე გავფრანჩოთ საწოლი. კი, მე გავფრანჩოთ ბავშვის საწოლი. მადლობა თქვენ რჩევებისთვის. ჯანმრთელობა უნდა გისურვოთ თქვენ და ჯანმრთელობა ყველა პატარა.